მშვენიერ კვირადილას და მინდა დავიწყო დღევანდელი ბლოგი. ჯერ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ეხლა შეხედავს ამ ვიდეო ლაივს, ბევრი მოგვიანებით ჩანაწერს უყურებს და ჩემი სურვილი იქნება, რომ აი ამ შვილებზე მინდა ვილაპარაკო რა, ამ ბატონების შვილებზე რა, ყმობაში რო აცხოვრებენ მთელ ერს და ვინც მოგვიანებით ნახავს ამას, ანუ ვინც ახლა უყურებს, აუცილებლად გამოიწერეთ ეს ვიდეო არხი და YouTube არხი და გააზიარეთ აუცილებლად, იმიტომ ბევრმა უნდა ნახოს ამათ შესახებ სიმართლე. საქართველოში უჭირთ სიმართლის ლაპარაკი, იმიტომ რომ ეშინიათ, ხალხი ტერორში ყავთ, ესენი არიან ავტოკრატები, ჩაგდებული აქვთ ქვეყანაში მართვის ყველასადავე და არ მოეწონებათ, გინდა შვილს გაიგდებენ, გინდა ბიძაშვილს, გინდა ცოლს, გინდა დაგტოვებენ ყველაფრის გარეშე და რო შეეკითხო, დიდი დემოკრატები არიან და მაგისთვის ვარ, აგერ მე მაგენის ველაპარაკო პირში სიმართლე და სიმართლე ძალიან მძიმე სათქმელი არის, მაგრამ უფრო მძიმე მოსასმენია მაგათთვის და ახლა იცით ხო? ნუ ყველამ ვიცით და ყველამ გავიგეთ ქართული ოცნება და ამათი ეგრეთ წოდებული ლიდერშიპი რას კადრულობს და რას აკეთებს. კი არ გავიგეთ, ჩვენ ტყავზე გავიარეთ ყველამ, ხო? ქურდები არიან ჩვეულებრივ სამოქალაქო საზოგადოების. სამოქალაქო საზოგადოების ცოტა ისე ხმამაღალი ნათქვამია, ხალხის მათხოვრად ქცეული, გაღატაყებული ხალხის ქურდები არიან რა. და ნუ ვერ მოიძებნა ისეთი გარემო, რომელიც ყველაზე მთავარია რა, ერში, რომ თვითკმარი იყოს იმისთვის გააჯანსაღოს პროცესი. რატო? იმიტომ რომ ქოცები არიან ქურდები, ხალხს პარავენ მომავალს. ხო და მე იმას კი არ ვამბობ, რომ უცხო ქვეყანამ გადაგვიწყვიტოს ჩვენ ჩვენ სამშობლოში რა გვინდა. არა. უბრალოდ ქოცები გაცდნენ ყველა ორბიტას ურთიერთობის რა, მართლ წესრიგის და თუ რამე ხდება ან მოხდება ქოცების მხრიდან, ეს არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ ქვეყნისთვის და ხალხისთვის უკეთესი იყოს. არა, არასოდეს. ეს მოხდება მარტო იმიტომ, რომ ძალაუფლება დაიტოვონ ხელში, ბოლომდე ჩაეჭიდნონ ამ ძალაუფლებას და სამარეში წაიყვანონ დარჩენილი ერის ნაწილი, იმიტომ რომ 2 800 000 კაცია გაღრილი ქვეყნიდან. ზოგი ლტოლვილად, ზოგი მიგრანტად, ზოგი და ქართველი ერის აბორიგენული ცხოვრება მსოფლიოს ბურთზე ისეთი სასტიკია, ხო? ერებს, რომლებსაც არ აქვთ მიწა საცხოვრებლად, ხო? მათი ყოფა შეიძლება ესეთი მძიმე არ იყოს რა. აი ამ ყველაფრის გაანალიზება და ამ ყველაფრის წარმოდგენა რა, იმდენად რთულია, რომ მერე ამ პროცესებს რო გადახარშავ, ხო, ამათ შვილებზე ლაპარაკი ქოცების ნარატივიდან რა, რო ამოვიდე და შვილებმა რა დაგიშავა, შვილებმა რა დაგიშავა. მე მინდა რომ ამათ ძალიან მოკლე თემით ვუპასუხო რა. არა იმიტომ რომ ვიღაცის დასანქცირება გამიხარდა ან ვიღაცის შვილის გამოგდება გამიხარდა, არანაირად, კაცო, კაცი თუ სადმეა წასული ნათლდება, აგერ სურათი დაიდო ღარიბაშვილის და მისი შვილის და მაგას კიდე გამსჯი და ვილაპარაკებ მაგაზე, მაგრამ პრობლემა რაშია, იცით? ქართველებს აგერ რა მე-20 საუკუნეში სერიოზული, მე ვიტყვი რომ ჩვენი ერის ყოფისთვის მთავარი ბიბლიური კაცობა, ანუ ერის კაცობის ბიბლია დაიწერა დათა თუთაშია, ხო? გახსოვთ ხო ის ეპიზოდი, რა ქვია, თუ დაცალდაო ჯონჯოლია ღორიშვილსო, მისი ხუთი შვილის გაზდაო, რითი იქნებაო შვილი მამაზე უკეთესიო. ასე რო ეუბნება მღვდელს თუთაშხია რატო ეუბნება, იცი? იმიტომ კი არა ხარო მოსაკლავიო, რომ მე მესროლეო, იმიტომ ხარო მოსაკლავიო ფულის გულისთვისო, კაცის მოკვლა რო შეგიძლიაო და ამათ ფულის გულისთვის კაცის კი არა ერის მოკვდინება აქვთ განზრახული. და გამოვიდეთ ამ სიმართლიდან. აი ის პატარა წურბელები ეხლა ვინც არიან, ხო მე მაგათ ვუძახი, ორ კატეგორიად მყავს ესენი დაყოფილი და ბოდიში ახლა ვისაც ნუ გინდათ ნუ მოусმენთ ამათ, მაგრამ მე ვამბობ მძიმე სიმართლე. ესენი არიან ბოზები და ამათი შვილები არიან ბოზის შვილები რა. ბოზის შვილები. იმიტომ რომ რეგენერაცია რაც მოდის ხელისუფლების და ვინც არის ეხლა სათავეში, ხო? არავინ არ არის პატიოსანი კაცი მოსული, არავინ არ არის მისი შრომით იდეოლოგიური საზრისით მოსული, ან ისეთი ადამიანი არ არის სათავეში ხელისუფლების მოსული, რომელიც მაგალითად იქნებოდა თავისი ოფლით, თავისი შრომით, თავისი პოლიტიკური მოღვაწეობით წარმოდგენილი და არჩეული ერის წინაშე. დაამხვეს სრულიად გამსახურდია, დაამხვეს ხალხის მიერ არჩეული. ხელისუფლება, მის მერე მოდის შევარდნაძე დანიშნული რუსეთიდან და შევარდნაძის პუტჩისტურ ნარწყევში ამოფურთხებული ბოზიშვილები, სააკაშვილი და მისი დედა კგბ-ს ნომრიანი აგენტები და ბიძამისი კგბ-ს ოფიციალური სამხედრო პირი, რომელიც გეგმავდა კგბ-ს ინტერესში პოლიტიკურ ქმედებებს ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინააღმდეგ და აი ესეთი ტიპები რაღაცა ჩვეულებრივ არ იზრდებიან რა. თუ ვინმე წავიდა და ამერიკაში ისწავლა სააკაშვილმა, რო ისწავლა, როგორ ისწავლა, კაცო, რატო სხვამ ვერ ისწავლა? იმიტომ ვერ ისწავლა, არ ქონდა შესაძლებლობა და ინფორმაცია არ ქონდა, რომ ეს გეოპოლიტიკური დერჟავა, საბჭოთა კავშირი ირღვევა და ვიღაცას უნდა შეტენონ საკუთარი ნათესავი ახალი ბოზის გასაზრდელად. აი ეგ იყო სიმართლე, თუ არა, რატო ვერ წევიდა გელდრიხიეს, ფიძრიხიეს, ყურყლუპიეს, გვიშტიბიდან, ყუმის თავიდან, პირველ წყალტუბოდან უბრალო გლეხი შვილი რატო ვერ ისწავლა იმის შვილმა და შვილიშვილი? იმიტომ ვერ ისწავლა, რომ იქ დარჩა იქ ყუმის თავში და გვიშტიბში, კაცო. და სააკაშვილი გაგზავნა აგერ მისმა ბოზმა დედამ, ბოზმა ბიძამ, ბოზმა ბიძაშვილმა და მერე მოიყვანეს იქ ასწავლეს რა ეს სოციოლოგიური მიმართულება. როგორ უნდა მოახდინო ფერადი რევოლუციები, როგორ უნდა იყო გამაჟღერებელი შემაშფოთებელი ინფორმაციის, რა მოქმედებს საზოგადოების ცნობიერებით. მარტო სააკაშვილზე არა მაქვს ლაპარაკი. სააკაშვილმა ამათთან შედარებით, ახლა ქოცებთან მიმართებაში ის მერე გადაიქცა ტირანად თუ რა. პირველ ეტაპზე აწყობდა საქართველო გეოპოლიტიკურ განედად, რომ რაღაცის რესურსი ქონოდა ელემენტარული ბუტაფორიული თიხის ფეხებზე მდგარი ორგანიზაცია რო ყოფილიყო და მისცეს დავალებები და შექმნეს გარკვეულწილად რაღაცა ორგანიზმი. და მერე გადაგვარდა, რა თქმა უნდა, იმიტომ არ არის ახლა ეს ისეთი მოცემულობა სააკაშვილს გაეძლო ხელისუფლების იმისთვის, რა ქვია, ცდუნებისთვის. ისეთები გადაგვარებულან და ისეთები წაშლილან, მაგაზე ახლა სააკაშვილი რა მოსატანია რა. ვინ არის კობახიძე? ძალიან მარტივად გეტყვით, ხო? კობახიძის მამა არ იყო პუტჩისტი, კობახიძის წინაპარი არ იყო შევარდნაძის ტრაქში შემძვრალი, არ ახდენდა ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ გადატრიალებას თუ რა? რა თქმა უნდა იყო, ანუ აღმოჩნდა რომ კობახიძეც არ ყოფილა ჩვეულებრივი კადრი, ხო? არ შეიძლება ადამიანს წამოგცდეს ის, მით უმეტეს პრემიერ-მინისტრს, პროფესორს, გერმანიის უნივერსიტეტის დამთავრებულს, ხაი მაინე შლაინეს. ეგეთი რაღაცები მე ეროვნული ცნობიერება არ ვიცი რა არის, კობახიძის სიტყვებს ციტირებ. მე ეროვნული ცნობიერება ეს რაღაცა საშიშად მიმაჩნია. აი ესა კობახიძის სიტყვები. და ის ბესელია დღეს რო გამოსულია და ხან ის პორნო ვარსკვლავი ბესელია რა. რომელიც ხან ახლა მსახიობად გადაიქცა, ხან იმად გადაიქცა, ხან იმად გადაიქცა, ხო? გვერდში უჯდა და მაშინ არ უთქვია არაფერი. მობრუნდი შენ რაებს ლაპარაკობ? რას ქვია საშიშია ეროვნული ცნობიერება. ესენი არიან ყველა მოთამაშე. ვინ არის ნინო ლომჯარია? ნინო ლომჯარიას მამა შევარდნაძის დროს ამორწყეულ, ამოფურთხებულში, მათი იურისტი, დანიის არასამთავრობო ორგანიზაციებთან ჩამჯდარი ტიპი შევარდნაძის დავალებით. მომუშავე როჟა, სულ გაყიდული და მოიყვანეს მერე ნინო ლომჯარია. ყველა, ვინც ხელისუფლებას იკავებს, ის ბოზიშვილები უკვე, ვინც პუტჩი გააკეთა, არიან კიდე დარჩენილი მმართველ გოლში. მაგრამ ამ წუთას არიან ბოზი შვილიშვილები სათავეში და ესენი ამზადებენ კიდე მის შვილებს ერზე სამტროდ. ეს უნდა ითქვას, ესაა სიმართლე. და ეს ძალიან მძიმე სიმართლეა. თქვენი ჭირიმე, ძალიან ბევრს ვთხოვ რა. აქ მე არავის არ ვეპატიჟები, როგორც ასეთი ისეთ ადამიანს, რომელსაც არა აქვს შეგნებული რისთვის მოდის. ამიტომ შემთხვევითი ადამიანები, რომლებიც უსმენთ ამ სიმართლეს და გემძიმებათ ამ სიმართლის მოსმენა, ლექსიკის, ლოგიკის და უფრო ნარატივებია ესენი სუსის დავალებაა ეს გაკეთებული, რომ აი ამა ეს აქვს სუსტი წერტილი ამას, რომ სიტყვავს და იქ უთხარით რამე, აი ესეთ ნარატივს ჩიქებს, რას გეტყვით, იცით? გადართეთ ნანუკა შოους. თქვენ უნდა უყუროთ ნანუკა შოუს. ან უნდა უყუროთ ნინი ბადურაშვილი, რომელიც გაიქცა იმიდან, რა ქვია, იმედის ტელევიზიიდან, რომ ქოცების გემი იძირებოდა და მერე რომ მოbrunდა უკან. და ნადირაძე რას ამბობს, გვარი აქვს რაღაცა რუსული, მაინდამაინც აღარ მახსოვს მაგის გვარი. ხო, ის რას ამბობს ტელევიზიაში, ვის ტრიკოს განიხილავენ და რომელი ჩანთა იყიდა ალექსანდრა პაიჭაძემ, იმას უნდა უყუროთ. თქვენ ასეთ რაღაცეებს არ უნდა უყურებდეთ. ეს თქვენთვის ძალიან დიდი ფუფუნებაა. ესაა მაღალი ეშელონი, კლასი.. ეს აპოლიტიკური განხილვა თქვენ აქ არ გესაქმებათ. მე არა ვარ სტანდარტული პირი მამუკა არეშიძისავი, დაგიჯდეთ ნახევრად ქოცი ვიყო, ნახევრად პროცი ვიყო, ნახევრად სამოქალაქო საზოგადოებას წარმოვადგენე და ასე შემდეგ რა. მე წარმოვადგენ სიმართლეს, აი ამ ფორმით. გინდა მოусმინე, ნუ არ გინდა წადი უყურე, რასაც გინდა, რუსთავი ორს უყურე. ძალიან მაგარი გადაცემები გადის, გაყურებიებენ ქოცები როგორ ჭამენ, სვამენ, სამაგრო თვითონ დამალავენ მის გრეხებს. ერთი ადექით ჯიგრებო რა და შეხედეთ შაშკინს როგორი ბაითი აქვს აშენებული. ან ნაციონალური მოძრაობის ქონება, ხელისუფლება რო შეიცვალა და ბეთქეს და ევროპაში მარტო თავდაცვის სამინისტროდან 50 მილიონი დოლარი გაიტანეს. დოლარი არა, ბოდიში, ევრო. იმითი დაინტერესდით. ხო. და არ ვიცი ახლა როგორ გინდათ რო რა ვიცი, ეს ისეთი რაღაცაა გამოსავალს მე რომ მეკითხები კიდე. გამოსავალი რაში მდგომარეობს, კარგია ამის მოსმენა. შეჩემისა, ასეთ შეკითხვას რო სვამ გამოსავალი რო რაში მდგომარეობს, ხო? მაგ ცხოვრობ საქართველოში და მე მეკითხები 5 წელიწადი კაცი წავედი გამოსავალი რაში მდგომარეობს? ტრაკი რო არ აგიწევია ერთხელ მაინც შენი ცხოვრების მანძილზე და შენ მეზობელს, მეგობარს, ახლობელს გვერდში არ დადგომიხარ იმის გულისთვის სამსახურიდან რო უსამართლოდ გამოაგდე, რო გიხარია შენი მეგობრის ნათესავის ძმის ცუდი და ოხერი. რო გიხარია რომ იმაზე უკეთესი ხარ ყოველდღიურად, იმიტომ რომ შენ ვიღაცის უკანალში შემძვრა ინარჩუნებ სტაბილურობას და შენი ახლობელი გაუბედურებულია. აქაა შენი არ გამოსავალი შენი ყოფისა. ესაა ჩვენი ერის მანკიერი ფსიქოლოგია, ჭამა ერთმანეთის, ურთიერთჭამა ერთმანეთის. ახლა რაც შეეხება ქოცების დასანქცირებას. მე კიდე ერთხელ ვიტყვი, კიდე გავიმეორებ ამას და ბევრი გამოვა აქ და აუ შენ გიხარია გაბოროტებული ტიპი ხარ და რაღაც რა მაბოროტებს თქვენ ჩემისებო. ვცხოვრობ იმაზე უკეთესად ვიდრე საქართველოში ვცხოვრობდი. არავინ არ მემუქრება, არავინ თავს არ მესხმის. დემოკრატიულ საზოგადოებაში ვტრიალებ, მაფასებენ, ვაფასებ. მუშაობ და პატიოსნად ვცხოვრობ. რისი მიღწევაც საქართველოში ფაქტიურად შეუძლებელია. პატიოსანი უბრალო ადამიანისთვის. მე ვარ გაბოროტებული? მე მტკივა. აი ტკივილით ნამდვილად მტკივა. და რა მტკივა აგიხსნი და გეტყვი აგერ მაგალითად რა. მტკივა ის, რომ ჩემ სამშობლოში ვერ ჩამოვდივარ. მტკივა ის, რომ მამაჩემის საფლავზე გასული არა ვარ, რაც გარდაიცვალა. მტკივა ის, რომ როდესაც მშობელი დამეღუპა, იქ არ ვიყავი მის გვერდზე. მტკივა ის, რომ ავად თუ კარგად ვიღაცისთვის შეიძლება არა, მაშინ შეიძლება იმაზე იდგა, წითელ ხიდზე გარბოდა ქვეყნიდან, მაგრამ ომი რო იყო ქვეყანაში, მე ფორმა მეცვა და ჩემი ქვეყნის გვერდზე ვიდექი და ოფიცერი ვიყავი მაშინ და ვასრულებდი ჩემ საბრძოლო ამოცანას ჩემი ქვეყნის წინ. და მიუხედავად ამისა, სამოქალაქო გამოსვლებზე, იქ ორგანიზაციულ ამბებზე რო არაფერი არ ვთქვა, მე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ და ათეულობით საპროტესტო აქციის ორგანიზატორი. გული მტკივა ამ ყველაფერზე რა. თორე იმაზე გული არ მტკივა. ნამდვილად, რომ ქოცები ჩემთან შემოვიდნენ ასე პირდაპირ და მანამდე ნაცები. ნაცების დროს სამჯერ გამომიშვეს შეიარაღებული ძალებიდან სიმართლის თქმის გულისთვის და რეპრესია გამიკეთეს და უბედურება გადამატანეს. მართალ კაცს როგორ არსად არა აქვს იმის საშუალება მართალ კაცს რა, რომ გაიხაროს, რომ სიმართლის თქმის გულისთვის თქვენ დემოკრატიულ ქვეყანაში ბიჭო როგორ ვისჯებით ყველა? და ახლა გადაუღეს ღარიბაშვილის შვილს და ესაო რა ქვიაო, სპორტ დარბაზიდანო გამოვიდაო და გადაუღესო და აქეთური და სპორტ დარბაზიდან გადავიდეო გადამიღეს კი არა, რო გამოვედი თავზე დამესხნენ და კილაღა მომკლეს ამ დედამოწყლულმა ქოცებმა. და ეს ნაბიჭვარი 21 წლის, ხო, ბოზიშვილი რა, ღარიბაშვილის შვილი, ემაშვება, რა ქვია, დაცვით დადის იმაში, სპორტ დარბაზში. მაგარი რაღაცა, რა გააკეთა ამნაირი 21 წლის კაცმა დაცვით რო დადის, თუ ახლა ღარიბაშვილიც მყავს ისეთი ვიღაცა, რომ მაგის ოჯახი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს და რა გააკეთა ქვეყნისთვის? რა გააკეთა? მთელი თავისი ცხოვრება თამაშობენ ყველა ამ ბიძინა ივანიშვილის ფულის დასაცავად. მე არ ვიცი, ჩემო კარგებო, წაიყვანოს ეხლა მისი შვილი, წაიყვანოს და ასწავლოს იმაში, გაეხსნა აგერ. მომავალი რუსეთში და ასწავლოს ტაგანროგში და ასწავლოს იმაში ნიჟნი ნოვგოროდში და იმაში, ან ლომონოსოვში წაიყოლოს მაქსიმუმ. არ ეტყვიან უარს ნამდვილად რა. ამითი პირდაპირ ვიტყვი, კი არ ვამცირებ მე. კი არ ვამცირებ მე იმას, რომ რუსეთში განათლება არ მიიღება, ან ცუდი განათლება მიიღება. მე არანაირად არ ვამცირებ მაგათ. მე უბრალოდ იმ გეოპოლიტიკურ უბედურებაზე ვამბობ, ამათმა ბიჭო, სხვისი შვილები კი არა, თავის შვილები არ დაინდვეს. ვერ მივიდნენ იმ ზომაზე, რომ რაღაცა დონეზე შეენარჩუნებიათ და შეენახათ ნეიტრალიტეტი. მთელი ერი წაიყვანეს სტიქიურ უბედურებაში და ეხლა ეგ მისი შვილები ამ დროს ეს ზოგი რო ეძახით, ჩამოვიდა საზაფხულო დასვენება და თქვენ დედამოწყნულებო, როდის იყო, რომ დასვენება იყოს ეხლა საუნივერსიტეტო პროცესებში მიდის საგამოცდო პერიოდია. ან აგერ რა, ევროპულ სკოლაში წაიყვანეთ, ან წაიყვანეთ ვასაძის წმინდა გიორგის სახელობის სკოლაში, სადაც რელიგიური მორალის და მართლმადიდებლური მორალის გარდა ყველაფერია და ჯაღმაიძე დაუნიშნეთ სულიერ ლიდერად. უნდა გიხაროდეთ. უნდა გიხაროდეთ, თქვენ თუ მართლა ქვეყნის პატრიოტები ხართ, თქვენ თუ ქვეყნისთვის იბრძვით, თავგანწირული გმირები ხართ ქვეყნისთვის, თქვენ ეს უნდა გიხაროდეთ, რომ თქვენი შვილები მაგერ გეყოლებათ ახლოს. რატო არ გიხარიათ? რატო არ გიხარიათ? არ აღარ დაგჭირდებათ ფულის გათეთრება ჩერეზ პენსიონერი მამის ჯიბიდან ბიუჯეტში გადარიცხვა ჩარტერული რეისის საყიდლად, კაცო. ასწავლეთ აგერ ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ცუდია, თესეუ ყლესეუ ხო გაქვთ ამნაირი რაღაცეები და შეიყვანეთ იქ და დაუნიშნეთ ისეთი ისინი ლექტორები, რომლებიც პროტესტის ნიშნად აი ქალები რო არიან, ვიღაც თინა იაყოფილან, იფხავიან ახაც შეიხადა, ეგ მაგარი არისო და კიდე ხო გყავთ ისეთი ლექტორები, ლევან ბერძენიშვილი დანიშნეთ ლექტორად. ხო და კიდე ყავთ ისეთი მარჯვენა ხელზე რო წერს და რა ლიტერატორები, პოეტები, მწერლები, რომლებიც სექსუალურ ანალურ კავშირებზე წერენ და განათლეთ ასე თქვენი შვილები, რა ვიცი, აბა ახლა ასეა, ასეთი გზა გაქვთ თქვენ არჩეული და პატიოსანი კაცის შვილი და ქართველი და ღირსეული ადამიანი ვერასოდეს ვერ მიდიოდა იმ ამერიკის უნივერსიტეტებში და იმ საფრანგეთში და იმ გერმანიაში და იმ ეს იყო რჩეულთა ხვედრი, კაცო. რჩეულთა ხვედრი. აბა, როგორ გგონიათ ახლა თქვენ 200 ევრო პენსია რო აქვს პენსიონერს და 600 ლარი და მაქსიმუმ 1000 ლარი თქვი საჯარო მუშაკს და მოხელეს ჰქონდეს, როგორ შეიძლება რომ იმას ქნას, რა ქვია, წაიყვანოს თავისი შვილი გერმანიაში და ამერიკაში და იმაში სასწავლებლად და იქ დაასაქმოს და იქ შეინახოს და ეს არის რა კოსმიური შეუძლებლობები. არ დაბრუნების წერტილია ქართული საზოგადოების. ვის ატყუებთ? ვის ატყუებთ? აი როგორ შეგიძლიათ რომ ასეთი სიცრუით იცხოვროთ და აცხოვროთ მთელი ერი, კაცო? მე მივესალმები ასეთ მათი შვილების დაბრუნებას. ის ყლეთევა ბერა ჩამოაგდეთ. ხო მაგარი ტიპია, მამამისის კუნთებით რო უსწორდებოდა თავის თანატოლებს. თავისი ხელით რო არ დაუცვია არასდროს თავისი თავი და დედის ღირსების დაცვაზე რო ლაპარაკობს. მთელი საქართველო აგინებს დედის პროჩს. მაგას ბიძინა ივანიშვილს და მის დედმამიშვილებს. და აბა თუ მაგარი ტიპია დაუდგეს და ნებისმიერ როჟას ელაპარაკოს. იქ მთელ საქართველოს ხო არ დახოცავთ თქვენ დედაატირებულებო. აი ეს არის რეალობა. თქვენმა შვილებმა მაქსიმუმ უნდა შეძლოს ტაგანროგში წასვლა. ტაგანროგში წასვლა. და კიდე ეხლა ბევრი რო არ გამოვიდეს და რო არ თქვენი პოზიცია რო ვერ გავიგე რო ლაპარაკობთ ასე და ისე და ისე და კიდე ერთხელ ვიტყვი, აი ჩემი მოტივი რა არის ამ საუბრების რა, როგორი უნდა ყოფილიყო დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში, ხო? რო არ ყოფილიყო მასობრივად გამოყენებული ომის პარტია, ომის ისენი, ომის ესენი, ესენი, ისინი. როგორი უნდა ყოფილიყო მდგომარეობა? მე აგიხსნით როგორი უნდა ყოფილიყო რა. საქართველოს უნდა ყოლოდა ხელისუფლება, რომელიც შეინარჩუნებდა ოქროს ხაზს და ოქროს შუალედს. და იცით როგორ ოქროს ხაზს და როგორ ოქროს შუალედს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება? აი ისეთ ოქროს ხაზს და ისეთ ოქროს შუალედს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება, რომ ამდგარიყო და არც ერთი მხარე არ გაეღიზიანებია, არც რუსეთი არ გაეღიზიანებია და არც ამერიკისგან არ ყოფილიყო ასეთი რადიკალური დამოკიდებულების ქვეშ. და სამაგიეროდ რა მივიღეთ ჩვენ? ჩვენ მივიღეთ აი ერთი. ნავიდან მეორეში გადაჯდომის უსაზარლესი დამოკიდებულება. მართლა ესეთი დამოკიდებულება მივიღეთ. ხო და შედეგი ამ პროცესის იქნება ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ თიხის ფეხებზე მდგარი ხელისუფლება, ჩვენ არა გვყავს ხელისუფლება, არა გვაქვს ეკონომიკა, რეგიონში ვართ ყველაზე სუსტი სახელმწიფო და როგორ უნდა მომხდარიყო, ამისთვის არსებობს ზუსტად პოლიტიკა, ეს არის ხელოვნება, ეს არის ხელოვნება ურთიერთობის და თანაცხოვრების. და როცა შენ რეგიონში პრობლემები გაქვს. ახლა რა გონია, იცი, ქოცებს, აი ძალიან მარტივად აგიხსნით რა. წავიდნენ ერდოღანს დაელაპარაკენ. ერდოღანს თავისი პოლიტიკური პრობლემები აქვს. მით უმეტეს, ნუ ახლა ნუ შევადარებთ თურქულ მდგომარეობას გეოპოლიტიკურს, იმიტომ რომ თურქეთი არის ძალიან ძლიერი სახელმწიფო, ძალიან მძიმე სახელმწიფო, არის მრეწველი სახელმწიფო და ასე შემდეგ რა. ხო და წავიდნენ თურქეთში, ელაპარაკებიან იმას, რომ რომელიმე ქვეყანამ სანქცია თუ დაგვადო, აი შენ ხო გაბრაზებული ხარ ევროპაზე და ამერიკაზე და შენ მოგვაწოდე და შენ იმას ქენი და შენ ამას ქენი, გამიგე? აი ეს გააკეთეს ამათმა. ვითომ შეინახეს რაღაცა ბაზისი იმისი, რომ ხალხში თვითონ არ დაიწყოს სოციალური რევოლუცია. ურთიერთობა დაიკავეს ჩინეთთან, მაგრამ განსაზღვრული არ არის ჩინეთი საჭიროების დროს რას მოაწვდის. ჩინეთში თუ რამის წარმოება ხდება ევროპული ქვეყნებისთვის, იქ იმხელა ხარისხი არის. მაგნაირ ხარისხს ჩვენ ქართველებს არასოდეს არ მოგვცემენ, რო იცოდეთ რა. ეს არის ის რეალობა, რაშიდაც ჩვენ ვცხოვრობთ რა. ეს განსაზღვრული არ არის. რაღაცა ხიდი აუშენეს, გადასასვლელი, გადმოსასვლელი, ამათ რისი ტრაკი აქვთ. ჩინეთი არის სახელმწიფო, რომელსაც აქვს უძლიერესი გამოცდილება ხიდების მშენებლობაში და გაიარა კალაძემ და ჩიჩილაკამ და აუ, ბიჭო, აღმშენებლობა მიდის ქვეყანაში. რა მიდის? როგორ შეიძლება ქვეყანაში აღმშენებლობა მიდიოდეს, როდესაც სახელმწიფოში არც ერთი მძიმე მრეწველობის ობიექტი არ არის. რა ის მძიმე მრეწველობის ობიექტი? ტრუსიკს ვერ აწარმოებენ ეს დედამოტყნულები. ტუალეტის ქახალს ვერ აკეთებენ და წყალს ვერ ასხამენ. და რასაც ისხამენ იმ ბორჯომს, იმას კიდე ათ ფასში გიყიდიან და ესეც იმიტომ კეთდება, რომ ექსპორტზე კიდე ვიღაცამ ემიგრანტმა წავიდეს და დალიოს იქ რა. ეგ არის სიმართლე. და მაგეს ეხლა მაგაში არ ჩავიძირები, იმიტომ რომ თავი ბოლო ბანკებს მიაქვს უზარმაზარი საპროცენტო გადასახადები საქართველოში, უზარმაზარი პრობლემები, უზარმაზარი ეს საზოგადოება და ხელისუფლება და სახელმწიფო არ არის საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის თვითრეალიზირებული და შექმნილი. ეს ყველაფერი შექმნილი არის უცხოური საზოგადოებისთვის ან ბუფერული ზონისთვის, საიდანაც უნდა მოხდეს რაღაცა თემების აკუმულიზაცია. და მაგაზე ახლა პროსტო უბრალოდ არ წავალ სიღრმისეულად, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება, საქართველოს ყავს მანკიერი საზოგადოება, მანკიერია ის საზოგადოება, რომელიც იწვევს ძალიან ცუდ, არაჯანსაღ შეგრძნებებს და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის ჩვენი ეროვნული ცნობიერების საბოლოო დასამარებამდე. განათლებაზე არაფერს არ ვლაპარაკობ, საქართველოში განათლება არ მიდის ეროვნული საზოგადოებრივი ცნობიერებით. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. ჩამოიყვანოს ახლა ღარიბაშვილმა მისი შვილი და ასწავლოს მისი შვილი, აგერე ვინც ყავს განათლების მინისტრი, იმის შედგენილი პროგრამით. მე მგონია საკმაოდ სამართლიანი მიდგომა არის, იმიტომ რომ ჯოხარ დუდაევმა, როდესაც ომი იყო ჩეჩნეთში, გერმანიიდან ჩამოიყვანა მისი შვილი და ომში დააყენა და ის შვილი მამასთან ერთად მოკლეს იქ იმ ომში რუსეთის წინააღმდეგ. აი ეს არის სიღრმისეული სიმართლე, რომლის დანახვაც ამათ არ უნდათ და ეხლა თავს ქვტენიან ეს ბოზები რა, რომ ბოზიშვილები გაგვისაღუნ წმინდანებად და მერე საბოლოო ჯამში ალბათ როგორც ინანშვილმა და ტრაქფხან მოურავმა გააკეთა, ხატს დაწერენ, ხატს ბრჭყალებში ღმერთო მაპატიე, მაგრამ ხო გააკეთეს ფაქტია და თავიანთ თავებს დაახატავენ და ღარიბაშვილი და მისი შვილი წამებულებად და ივანიშვილი იქნება ამათი მფარველი მაკურთხეველი ხელით რა. აი აქამდე მიდის ქვეყანა, გადაგვარება, ხო, რეალური პოლიტიკური გარემოსია, გადაგვარება რეალური სულიერი მდგომარეობის, ერის სულიერი მდგომარეობის. ხო. დანარჩენი სად გადის, სადა ვართ და კიდე რამე გვეშველება რა, გვეშველება კი არა, ბიჭო. კაცი უნდა გამოსულა, აჯანყება უნდა დაწყებულიყო ქვეყანაში, რეალური აი სოციალური აჯანყება. ასეთი სოციალური უსამართლობის წინაშე ყველაფერი მეგობრებს და მხოლოდ ცუდი მტრეებს, კაცო, მტრები არის ჩვეულებრივი ხალხი აღქმული და მეგობრებად აღქმული ის, ვინც ქოცები არის, ესეა, ესეთი პოლიტიკა აქვთ, ამათ სხვა მეტი პოლიტიკა არ გააჩნიათ. და რა შეფასება უნდა გავაკეთო? ვიღაცა გამოყლევებული დაჩი ბერაია, ჯერ შეხედე ტიპს. ეს კარგი ოქროს სიტყვა არის, ეს ასეთ ტერმინს რო ვხმარობ მაგის მიმართულებით, ეს არის რაღაცა საუკეთესო რა. ასეთ რაღაცას რო ვამბობ რა. შეხედეთ კაცს. ასეთ ადამიანს კურილკაში არ დააყენებს ადამიანი. ვიღაცა გამოსირებული დაჩი ბერაია, მაზალო. თურმე ამის შვილიც, ბიჭო, უცხოეთში არ სწავლობს, ამის დედა მოტყან. და რო შეეკითხო ეროვნულია და რო შეეკითხო გმირია და რო შეეკითხო იზორიას გაგრძელება რო არის ეს იზორიას გაგრძელება? ამის დედა რომ მოვტყან ამისი მე? რო შეჭამეს ქვეყანა. ამის შვილიც იქ სწავლობს. და უამრავ ადამიანს საქართველოში ისა სტუდენტის სტატუსი აქვს შეჩერებული. ჯერ ერთი, მოდი რეალურად რო ვილაპარაკოთ, საქართველოს დიპლომით რა გინდა რო ქნა? საქართველოშივე ვერ იზამ ვერაფერს, არათუ უცხოეთში. არსად ჩვენი დიპლომი, საქართველოს სახელმწიფო დიპლომი აღიარებული არ არის როგორც დიპლომი. იმითი ვერაფერს ვერ გააკეთებ. თუ შემდეგ რაღაცა ის არ გააკეთებ და ასეთი დიპლომისთვის, სადაც ღარიბაშვილი შეიძლება ყორშიას ზარით გახდეს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი. ასეთი დიპლომების გულისთვის იმას შვებიან, რა ქვია. იმასაც ამადლიან ხალხს და ამათი შვილები ნათლდებიან ამერიკაში. აგერ მაგალითად გახარიამ მისი შვილი საფრანგეთში ჩამოიყვანა მილიონნახევრიან ევროთ სასახლე უყიდა და რა პრობლემაა მერე იყოს რა, წავიდეს რა. ქართველმა ერმა იკითხოს თუ არა? ის ფარატინა ფურცელიც თუ აიღო ქართველმა კაცმა, მერე რა განგრძობა უნდა ქონდეს? როგორია თქვენი მომავალი დასახული რა, პრეზიდენტად გიზით ევროპელი ტიპი ქალი, რაღაცა საფრანგეთის მოქალაქეა, ხო? ხო, აი რა შემოიტანა საქართველოში, რა განსაზღვრა, რომელი სოციალური გეგმა დადო, რო საზოგადოება განვითარდეს, როგორია საფრანგეთში ყოფნა? აი მე ვერ ვგრძნობ ვერც ერთ ეტაპზე აქ, რომ სახელმწიფო გვერდში არ მიდგეს. სახელმწიფო შედგენილი საზოგადოების მიერ. ყველა ეტაპზე მით უმეტეს, როცა იწყებ ცხოვრებას, ისინი გიდგიან ყველაფერში. თქვენ მითხარით, მე ასპექტი, სადაც საქართველოში სახელმწიფო ხელს არ გიშლიდეს იმისთვის, რომ მოქალაქედ შედგე და ძლიერი იყო. და თუ არა ხარ შენ ბიძია ძლიერი მოქალაქე, როგორ გექნება ძლიერი ქვეყანა? ძლიერი საზოგადოება თუ არა ხარ, ძლიერი სახელმწიფო როგორ გექნება? რატო არ არსებობს საქართველოში, სადაც კაზრეთიდან ამოღებული ოქრო რუსეთში გადის და იყიდება და სხვადასხვა მადნეული კიდე სხვადასხვა ქვეყნებში გადის, რატო არ არსებობს საქართველოში მოქალაქეთა დახმარების სამინისტრო, რომელიც საარსებო მინიმუმამდე გასცემს თანხებს ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, მთელი საზოგადოებისთვის, თუ მისი შემოსავლები არ უტოლდება საარსებო მინიმუმს. ძალიან მარტივი ის არის. კითხვა არის. საფრანგეთში ესეთი რაღაცა არსებობს. რა გამჭვირვალობაზეა ლაპარაკი? ყველა ადამიანი აქ ავსებს თავის შემოსავლებს და არავინ არ მალავს. თუ არა გაქვს, იმასაც ავსებ. თუ გაქვს, მით უმეტეს. და იქ საქართველოში იზორიამ ეს არ მილიონების ქონება დააკლო, არ შეიტანა მინისტრმა, თავდაცვის მინისტრი იყო ეს დედამოტყნული მაშინ და უზარმაზარი სასახლე აიშენა 7 სართულიანი და ერთ სახლში თბილისში ვაკეში ირანის ელჩს ექონდა მიქირავებული თემა და მეორე აზერბაიჯანის ელჩე და მილიონების ქონება არ შეიტანა დეკლარაციაში და რო ვიყვირი და ვიწირვლი 1000 ევრო ჯარიმა ძლივს გადაახდევიეს ბიჭო. აქ რო ესეთი რაღაცა გააკეთო. მე არ ვიცი ამ დემოკრატიულ საზოგადოებაში ეტყობა წითელი მარკერით მოგნიშნავენ, რომ ვერასოდეს ხელისუფლება ვერ დაიკავო და საზოგადოებას ხელი არ შეუშალო რაღაცა თავის დადგენილი წესებით ცხოვრებაში. საიდან ჩავისახლეთ ასეთი ანტისახელმწიფოებრივი ორგანიზმები? და ეს მართალი იქნება, რომ გახარიას შვილი უცხოეთში იყოს და მაგას სანქცია არ ქონდეს და მარტო ღარიბაშვილის შვილს ქონდეს სანქცია? ეს იქნება ნორმალური? ესენი კრებითობით უნდა, მე არ ვიცი უცხო სახელმწიფო რას დაგიწესებს და რას არ დაგიწესებს. ქართველმა ერმა თუ არ დააწესა შიგნით სანქცია ამათ წინააღმდეგ, არაფერი არ გამოვა. ჩვენი გასაკეთებელია, ეს არ მოვა აქ ჩვენთან უცხოელი და არ გვეტყვის რომ ქართველო, აი იცი რა, შენი საომრის მაგივრად მე ვომობ ეხლა, შენი საკეთებლის მაგივრად მე ვაკეთებ ეხლა და ასე შემდეგ. ჩვენი საკეთებელი თემა არის, ჩვენი მოსათხრელი ჩვენ უნდა მოვთხაროთ. მე გამოვდივარ ამ პოლიტიკიდან, მე გამოვდივარ ამ რეალობიდან, მე გამოვდივარ ამ მდგომარეობიდან და ეხლა თუ ვინმეს უკეთესად მიგაჩნიათ, უკეთესი შეხედულებები გაგაჩნიათ, უკეთესი სივრცე გაქვთ რეალობის აღსაქმელად, გადახედეთ თქვენი შვილების ყოველდღიურ ცხოვრებას და გადახედეთ ღარიბაშვილის შვილის ყოველდღიურ ცხოვრებას რა. ღარიბაშვილმა იმის ტრაკი ქონდა მამამისის სახელზე 30,000 ევროთ ბოინგი აეწია ჰაერში და თქვენ რო გითხრათ თქვენმა შვილმა შეიძლება გვიშტიბიდან წყალდუბომდე ვერ მიცეთ ფული ჩასასვლელად. ან მცხეთიდან თბილისში ვერ გაუშვათ. არ არის ეს სამართლიანი სახელმწიფო. მე არ ვამბობ დემოკრატიაზე საერთოდ არ ვლაპარაკობ რა. შემოიყვანეს ჩინეთი. აი გეოპოლიტიკურ თემაზე კი არ ხვდი რა, იმიტომ კი არ შემოიყვანეს, რომ ამათ ქვეყნის მომავლის განვითარება უნდათ. ესე იგი, ამ პატარა ისედაც მართლა საომარ ველად ქცეულ ლელოს რა, საქართველოს კიდე გეოპოლიტიკური სტაგნაციების და ძვრების რისკად ბიჭო იმეტებენ ეს დედაატირებულები რა. მართლა რა დავაშავეთ ამ ერმა 3 მილიონი საღადა ვართ უკვე. 2 800 000 კაცი განდევნილია. რა დავაშავეთ, რომ ყოლოდა ისეთი პრეზიდენტი, როგორიც არის ურუგვაის ყავდა ხოსე მუხიკა, ხო? რომელიც მართლა აი შეხედეთ, თუ რავი ყველა ინფორმაცია ღიაა და მიგიწვდებათ ხელი და ნებისმიერ მომენტში და მუხიკას მთავარი სიძლიერე რაში იყო, იცი? ის იყო დისიდენტი. ის იყო იდეებისთვის მებრძოლი რაინდი და მარტო მისმა ქვეყანამ კი არა, მთელმა მსოფლიომ შეიყვარა. სოციალისტი იყო თავისი შეგნებით. სოციალური გარემო ეს არის სწორი მოწყობა. იმ შემთხვევაში თუ რაღაცა კომუნიზმის და ტირანიული მიდგომების მიმართ არ მიდის ყველაფერი. დემოკრატიისა და სოციალიზმის, სოციუმის ნაზავი ეს არის ყველაზე სწორი იდეოლოგია განვითარდეს საზოგადოება. აბა როგორ განვითარდა ჩინეთი? ჩინეთი ხო კომუნისტური სახელმწიფოა. სწორი იდეოლოგიის ნახვა არის საჭირო. არ შეიძლება მე რა მინდა იცი, სიღრმისეულად კი არ შევდივარ იდეების განხილვაში, მაგრამ მე იმის თქმა მინდა, რომ საქართველოს წიაღისეული, საქართველოს სიმდიდრეები უნდა ქონდეს საქართველოს. უნდა ქონდეს საქართველოს. არ შეიძლება რომ რაც მისი საკუთრებაა, ერის საკუთრებაა რა, იყოს მიკერძოებული სხვაზე. არ შეიძლება რომ წაგვართვას ეს ყველაფერი ვიღაცამ რა. როგორც ამას აქვთ ამათ აქვთ ეს გაკეთებული. და მერე რა, აი ხო, ახლა რას ეტყვის? საინტერესო არის მაგალითად ბაიდენს ღარიბაშვილი ხო მიიწვია იქ სუფრაზე ხო ყავდა მიწვეული და ხო იმას ქნა რა ქვია აქეიფა და ალევია შამპანიური. ეხლა მისი შვილი ტრაკში პანჩურით რო არის იქედან წამოსული, ახლა რას იტყვის? მოსწონს ესეთი დამოკიდებულება? და კიდე მე რას მივესალმები, იცი? მე მივესალმები ძალიან დიდ რეალურ გამჭვირვალეობას. ესენი ხო იძახოდნენ, რომ ამერიკა სტრატეგიული პარტნიორია, ამერიკის გარეშე ვერა საქართველოს ბედი არ არის. აი, როგორი ვიწრო ინტერესების გამო შეუძლიათ დათმონ სტრატეგიული მეგობრობა, ძმობა. აი, კალაძემ განაცხადა ხო გუშინ წინ, რომ ისაო რა ქვია. თურმე არ ყოფილაო ამერიკა მეგობარი, მტერი ყოფილაო რა. და შეგვჭამა ამისმა ემან რა ქვია, რომ რაღაცა ვიღაცა ფეხბურთი უგორებია და თამაშობდა რა. ეგეც მყავდა ეხლა ისა ეუსებიო და ეგეც მყავდა ისა სოკრატესი და ეგეც მყავდა ისეთი ტიპები, რომლებმაც იდეის გულისთვის რაღაცეები აკეთეს რა. ჩვეულებრივ რიგითი ტიპი იყო, რომელმაც დააგროვა ქონება მისი ფიზიკური ძალის ხარჯზე და ნუ გამოიყენა, რა თქმა უნდა, მისი სპორტული წარმატებები. მაგაზე ბევრად ნიჭიერი საზოგადოება ყოფილა საქართველოში, ბევრად განვითარებული საზოგადოება ყოფილა საქართველოში, მაგრამ რა, აი გეკითხებით რა მერე, რა რისთვის მიგვიღწევია? ვერც ვერაფრისთვის ვერ მიუღწევიათ, დარჩენილან იქ ლოკალურად. ამას ჰქონდა განვითარების ის ნიჭი ტრაკში ძრომისა მამამის შევარდნაძის ტიპებთან, რომ მისი შვილის წარმატებები გაეტანა და აი ხა იმან მიაღწია, კი, ამას ვერ დამალავ. და ზოგადად ისე რაღაცნაირი წეული ტიპია, ბიჭო, არ მინდა ახლა მის მდგომარეობაზე ვილაპარაკო, მაგრამ ადამიანმა, რომელმაც საკუთარ პოლიტიკურ ტრაკის თამაშს და საკუთარ კეთილდღეობას საკუთარი ოჯახის წევრი შეწირე, ხო? და იცი ახლა პირდაპირ თუ არა ეს შენი წვლილით მოხდა, ნუ ის მძიმეა ესეთი კაცის ბედი რა. არანაირად არ ვლაპარაკობ ამაზე ირონიულად, საკუთარ ძმაზე ვგულისხმობ, იქ რაც მოხდა და როგორც მოხდა. ხო და რა ვიცი ახლა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ერი იმსახურებს სულ სხვანაირ მმართველობას. ის კალაძეს რაც აქვს ცოდვები ჩადენილი საკუთარ თავთან რო რჩება, ეტყობა თუ აქვს სინდისი შეაწუხებს მაინც და მისი სატარებელი ტვირთია ეს რა. და საზოგადოების წინაშე რასაც აშავებს, ახლა ეს აშავებს, მაგაზე უნდა მოეთხოვოს ჩვეულებრივ რა. იმიტომ რომ არ შეიძლება ყველას ყველაფერი შერჩეს, არ შეიძლება ყველამ ჩათვალოს თავი, რომ აი ეს ნორმალურია, ეს მოვიდა, რამდენი წელიწადი უნდა იყოთ ბიჭო ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელიწადი უნდა დარჩეთ ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელი, უკვე რამდენი, კაი, ისინი იყვნენ 9 წელიწადი იყვნენ და იყვნენ. ახლა თქვენ ხართ ხო 12 წელი გავიდა უკვე. რა, აი რამდენი წელიწადი აპირებთ, რომელ წლამდე აპირებთ? მერე ეტყობა რო დაბერდებით და თმებიგან ძალიან გაგიჭაღარავდებათ და იმითი სახებავით ვეღარ გაიღებავთ ვერც თმებს კობახიძისავით და ვერც წვერს კალაძესავით, მერე ადგებით და იტყვით რომ აგერ ჩვენი შვილები ნახევრად ამერიკაში განვითარდენო, ნახევრად საქართველოშიო, აი ორივე კულტურა იციანო და მოვლიან ეგენი რა იქნება მართლობაში დაუტოვებთ ეტყობა მაგას რა. ფეოდალიზმი მეტი კი არაფერ, რომელ წელში გადავარდა საქართველოში ბატონყმობა თქვენ დედაატირებულებო. მე აქ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, კიდე ერთხელ ვიტყვი. საქართველოში ველოდები სერიოზულ დაპირისპირებას. საქართველოში საზოგადოება არის იმდენად დაპირისპირებული, გაღიზიანებული, ჩხუბისთვის მომზადებული და საომრად მოწესრიგებული რა. ბოდიშს ვიხდი, მე ახლა აქ ვერავის კომენტარებს ვერ ვკითხულობ და მინდა გამოვეხმაურო თავდასხმის ფაქტებს რა. ახალგაზრდებზე კი არა, ზოგადად საზოგადოებაში ორგანიზირებულ დაპირისპირებებს. აი იქ ერთი ახალგაზრდა გალახეს, ის მეორე, ნუ მე მესმის ახლა ეს განდოვნული ტელევიზიები როგორც ყვირიან, მაგრამ ზოგადად რა, როგორი რაღაცა არის, იცი? მოიმატა საზოგადოებაში აგრესიის ფონმა. და საზოგადოებაში არის სერიოზული განცდა იმისი, რომ ხვალ და ზეგ ეს ფაქტი შეიძლება გახდეს ჩვეულებრივი მოვლენა. და ზუსტად აი ამ უბედურებას მიყავს მთელი ერი სამოქალაქო ომამდე. როცა შენ გვერდზე დაინახავ, რომ ვიღაცა ცემეს და გაჩუმდი, როცა უკვე ეს ფაქტი იმდენად ხშირია, რომ დღეში მაგალითად ორჯერ სამჯერ ჩვეულებრივ მოხდეს და როცა იცი, რომ ამ ყველაფრის უკან სახელმწიფო დგას, აი ეს არის ჩვეულებრივი კრიზისი, ესაა კრიზისი უკვე შექმნილი და ეს იწვევს პირდაპირ გეტყვით იმას, რომ უკვე ომი რო დაიწყება ქვეყანაში, იტყვი, რომ ნუ გამოსავალი სხვა მეტი არაფერი არ იყო. იმიტომ რომ აქამდე მივედით. მეტნაირად კი არ ხდება ეს ყველაფერი, ეს ჩვეულებრივ ყველამ ყველაფერი კარგად იცის, ყველაფერი კარგად არის ორგანიზებული და ამისკენ მიყავთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ არავის არ აწყობს ახლა საქართველოში შავი ზღვისთვის მიდის ომი რა. არ ჩვენი ტერიტორია იმდენად არ ჭირდებათ, როგორც ჭირდებათ შავი ზღვა ეს არის ოქროს მარგალიტი გეოპოლიტიკურ რუკაზე და საქართველოს ტერიტორიის ნახევარზე მეტი არის ის ზღვა, რომელსაც ჩვენ სააკაშვილის დროს ხაზი გადაუსვევით, გავაუქმეთ სამხედრო ფლოტი და ასე შემდეგ. აი ეს ამისთვის მიდის ყველაფერი. თუ თურქეთის ინტერესში ცალმხრივად არის ეს შავი ზღვა, ქართველი კაცი იქ ხამსიათებს ვეღარ იჭერს უკვე. ამერიკულ ინტერესშიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სტრატეგიული მიმართულება ნებისმიერ დროს შეტევა გააკეთოს რუსეთის ფედერაციაზე. ხო. და სხვა ირანის და სხვადასხვა ქვეყნების ინტერესში შედის ესენი, ვისაც აქვს საერთოდ იმის თავი გეოპოლიტიკური ის ძალები ამოძრაოს რა მსოფლიოს რუკაზე. ხო და ეხა არ ვიცი, შეხედეთ მოვლენებს, გეოპოლიტიკურ მოვლენებს, აგერ რუსეთმა კარიბის ზღვაში შეიყვანა ავიამზიდები და ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ ხრუშჩოვის დროს რაც კეთდებოდა და სხვათა შორის იცით ხო, რომ ატომური იარაღი იქნა განთავსებული მაშინ რკინის პარდის ეპოქა და მთელი ამბავი რაც იყო დაძაბულებული, მაგრამ ეხა არ ვიცი მე უბრალოდ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, აი კოცები როგორ ლაპარაკობენ, იცი, ამათ ტერმინს რო დააკვირდე, ხრუშჩოვი რო ელაპარაკებოდა ამერიკას, ნუ ეგ ის ხრუშჩოვი იყო და ჭკვიანი იყო, შტერი იყო, ცუდი იყო, კაი თუ კაი, იმის უკან იდგა საბჭოთა კავშირი და საბჭოთა არმია. და იმას ჰქონდა მაგისტრაკი, ბიძია მასე ელაპარაკა, მაგრამ ამის უკან ვინ დგას? ამ გამოყლევებული კობახიძის უკან ტანკი რო დაიქოქოს იმაზე, რა ქვია, ანგარში შეიძლება რო გამოვიდეს 500 მეტრი ვერ გაიაროს. როგორც ომის დროს იყო 2008-ის მერე. რა გააკეთეს ასეთი 2000 რა გადაიარაღება მოხდა, რა ილუზიებში აცხოვრებთ ბიჭო ხალხს. ღარიბაშვილი რომ მივიდოდა რაღაცა დელტას ბაზაზე და აო ეს შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით. მე არ ვიცი იქ ვინ რა გააკეთა, გულახდილად გეუბნები, მაგრამ საქართველო არ არის იარაღის მწარმოებელი ქვეყანა, რომ რეგიონში თუნდაც თავდაცვის უზრუნველყოფა გააკეთოს დარჩენილ არაოკუპირებულ ტერიტორიაზე. ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებსო უარი ნათქვამი, ხო? თქვენზე არის მაგი ნათქვამი და თქვენზე არის, აბა სხვაზე კი არ არის მაგი ნათქვამი. თქვენზე არის ზუსტად მაგი ნათქვამი. სხვა წამოვა და დაიწყება ეგ იმის თემა, რომ ასე და ისე და ისე და ისე, აბა რეალურად როგორ არის? შენ თუ ძლიერი სახელმწიფო, ამათ ხო თიხის ფეხებზე უდგათ ეს ქოცებს ყველაფერი რა. მე პატარა ხანში ახლა შეხედავთ თქვენ, ჩვენ ყველანი დავინახავთ ამერიკის წიხლი, ვისაც დაადგება თავზე და შეიზღუდება მათი ეკონომიკური კეთილდღეობები, როგორ დაიწყებენ ესენი კივილს. როგორ დაიწყება ამათი ტრაკის თამაშები, აგერ ვიღაცას იქ სახლს ჩამოართმევენ სანქციებში იქნება. აგერ ვიღაცას რაღაცის უფლებას აუკრძალავენ და ასე შემდეგ. და უცებ ატირდებიან ესენი. ახლა როგორი საპასუხო რეაქცია არის, იცით, წასული? აი როგორ გეტყვით, აგერ ძალიან მარტივად დაგიხსნით. ქოცობა რთულია, მაგრამ სავალდებულო. აი ქართველობა რთულია, მაგრამ სავალდებულოა, ხო? აი ესეთი ნარატივს ავრცელებენ ესენი თავის ჩატებში და თავის იმაში რა. აი ესაა რეალობა. მწარე რეალობა. ახლა ჩემო კარგებო, ჩემო ბედნიერებო, ჩემო წარმატებულებო, ჩემო საყვარლებო, შეხედეთ იმ რეალობას, რა მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ეგენი პატარა ხანი რა. და აღმოაჩენენ ამ ხალხს რა, ტალონებით რო რიგდებოდა ქვეყანაში პური, ტალონებით რო რიგდებოდა ქვეყანაში პური, აი შეიძლება ის დრო დადგეს საქართველოში და დაბრუნდეს საქართველოში. ახალგაზრდა თაობას მაგი არ ახსოვს. ვინც მით უმეტეს 2008 წლის მერე დაიბადა და დღეს უკვე 12 წლის ბავშვია და ბევრი იყო, ვინც მაშინ ბავშვი იყო და ცნობიერებაში არ იყო, წამოეწია ასაკი და დრო, მაგრამ ვისაც გვახსოვს ეს ყველაფერი, როგორი იყო ცხოვრება მაშინ და როგორ ვტანჯულობდით ადამიანები და ვწვალობდით. ამას ფიქრი უნდა. ქვეყანა იმ მდგომარეობაში არ დააბრუნო. ნუ მისცემთ ბიძინა ივანიშვილს იმის უფლებას გადაგაყოლოთ თავიანთ ბიზნეს ინტერესებს. ნუ მისცემთ ამის უფლებას. დარჩენილი არის ძალიან ცოტა იმისთვის, რომ მსოფლიომ შეიცვალოს თავისი საზღვრები. ეს აუცილებლად მოხდება.. იმიტომ რომ მიდის ახალი გეოპოლიტიკური გადანაწილება. მე მეშინია გულახდილად გეტყვით, რომ ჩვენ ამ ქაოსში ქოცებმა არ გაგვახვიონ აი საზიზღარი ცეცხლის ალში. ხო იძახიან იმას, რომ აი ჩვენ ისეთი ხელისუფლება ვართ, რა დროსაც ომი არ მომხდარა, ყველა ხელისუფლების დროს ომი მოხდა. ამათ დროს ომი თუ მოხდება, ისეთი ომი მოხდება, შეიძლება სახლის საძირკვლები აღარ დარჩეს საქართველოში. აი ისეთი უბედურებისგან მიყავთ ქვეყანა. და დღეს რო არის პოლარიზებული საზოგადოება და გაყოფილი, არც შევარდნაძის დროს არ ყოფილა, მით უმეტეს არც გამსახურდიას დროს არ ყოფილა და არც სააკაშვილის დროს არ ყოფილა ესეთი გაღიზიანებული, ერთმანეთზე გაბოროტებული და ერთმანეთის დატაკების სურვილში მცხოვრები საზოგადოება. იმიტომ რომ საქართველოში მაგარი პროგრამა ჩატარდა ზიზღს პლუს ომის და ეს პროცესი არის უკვე დამასრულებელ ეტაპზე. აი ეს არის რეალობა. არავის ცემას და არავის პირად რაღაცა სისხლს არ ვეხები, მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ყველა ხელისუფლებაში მყოფმა ძალამ საქართველოს მოსახლეობას რაც დაუტოვა, ეს არის გაღიზიანება, საკუთარ ინტერესებში დამონება და აი ესა რა ქვია, თორიების კასრში რო ვირთხას ბოლოს ჩაუგდებენ ტყავს და ტყავიო სუნიანიაო, არომატულიაო, მარაო საჭმელად რთულიაო და ხოცავენო იმ ტყავის გულისთვის ერთმანეთსო, აი ესეთი საზოგადოება შექმნა შევარდნაძიდან მოყოლებული ბიძინა ივანიშვილით დამთავრებული დღეს ამ რეალობამ საქართველოში. აი ამის თქმა მინდა მე მძიმედ სათქმელად, მაგრამ რეალურ ყოფად ეს მოგვეცა ჩვენ და ამ რეალურ ყოფად მივიღეთ ეს რეალობა, გინდა ჩვენი დუმილით, გინდა ჩვენი სიჩუმით, გინდა ჩვენი ყოფით და რითიც გინდა ამას ის დაარქვი რა. ერთ მშვენიერ დღეს მე არ ვიცი რა იქნება მთავარი მოტივი იმისთვის, რომ საქართველოში გავარდეს, არა ამას ისეთივე როგორ უსახური მიზეზი ექნება, როგორც მაგალითად ახლა ეგრეთ წოდებული კანონის თემაზე დავას, რასაც საქართველოს საერთოდ არსი არ აქვს და რეალურად ეს პროცესები მაგის გულისთვის არ დაწყებულა. აი ეს არის და იარაღი საქართველოში არის მიწაში დაფლული და დამარხული, აი ამაზე ახლა თავი არ მოიტყუოთ, მაშინ 2008 წელს ომი რო დაიწყო, სააკაშვილმა თავისი ეგრეთ წოდებული ზონდერბრიგადებით უზარმაზარი ის ჩაფლო იარაღი მაშინ მიწაში და დააბრალა მერე იმას, რომ რუსებმა წაიღეს. ომი ყველაფერს ჩამოწერს, აი ესეთი თემით სერიოზული უბედურება ჩაატარა პროგრამა. და ვინც ვთქვით, რომ ეგ იარაღი რუსებს არ ქონდათ წაღებული მაშინ და გაბნეული იყო ჩვენთვის გაუკრუველი მოტივებით, ახლა როგორია იმ ბაზაზე რომ მსახურობდა, სანამ რუსი შევიდა და მანამდე იარაღი რო დაიკარგა რა. სენაკის ბაზას ვამბობ. ხო? მაგაზე ლამის ქვეყნის მოღალატედ გამოგვაცხადეს, ხალხი გაიოზმოსეშვილი და ეს იმის გულისთვის დაიჭირეს იმაში რა ქვია, ტანკები მილიონების ქონება და ჯარისკაცების სიცოცხლე რატო გადაარჩინეო და იარაღი კიდე. ძალიან სერიოზული პროგრამებია ჩატარებული იმისთვის, რომ თუ საქართველოში დაჭირდათ, ატეხონ ძმათა მკვლელი ომი. ამას ნუ დავმალავთ ჩვენ, შევხედოთ ამ რეალობას თვალებში, არც ერთი ტელევიზია ამაზე არ ლაპარაკობს. დაჩიბერას დონეზეა დასული საქართველოს, სად აყავს საქართველოს პარლამენტი? და დებილი დაჩი ბერაიას შვილიც იქ უცხოეთში ყოფილა წასული სასწავლებლად კაცო. ცნობიერების თავისუფლებაზე და შემწყნარებლობაზე და იმაზე დაიწყება კიდე ლაპარაკი და რა ვიცი ძმაო. ბევრია აგერ, ბევრი განსხვავებული აზრი იწერება, სამწუხაროდ ეხლა მე ყველაფერს ვერ ვუყურებ, ვერ იმაშვები, მაგრამ მოგვიანებით ამ ყველაფერს ვუპასუხებ, იმიტომ რომ ახლა მაგის საშუალება ამ ეტაპზე არა მაქვს, რომ ამდენ შეკითხვას უპასუხო, ჩემო კარგებო. თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები და მე ერთ დღეს ჩავწერ ამას. ჩავწერ მაგაზე პასუხებს რა ვიცი. ესე იქნებაო, ასეთი მიდგომა დავაყენოთ ჩვენ ამ პროცესების მიმართ. ახლა რაც შეეხება ჩემი ვიდეო ბლოგის დასკვნით ნაწილში მინდა გამოვეხმაურო იმედის ტელევიზიის ქმედებებს რა. სანამდე და როცა იქნება დარწმუნებული ვარ რა, გაირჩევა ეს უახლესი ისტორია ჩვენი ყოფის. თქვენ სათითაოდ მოიძებნებით რა. ქართველი ერის კისერზე ხუნდების დამდები ნაძირლები. მოიძებნებით და მოგეთხოვებათ თქვენ შვილებამდე მოგეთხოვებათ და თქვენ შვილიშვილებამდე მოგეთხოვებათ თქვე უსინდისოებო. იმედის ტელევიზიაში დღეს მუშაობს ყველაზე დიდი მოღალატეები ჩვენი ერის. ახლა ესე პრონაცულ ტელევიზიებზე არაფერს არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეგენი ყველამ ვიცით ვინ არის რა. მაგრამ ესენი რასაც აკეთებენ, ესენი როგორც ლესავენ სიმართლეს და რო გაჯერებენ, რომ წარმატებულია ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ნეხვში ასეთი საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი პიროვნებები ჩვენს ისტორიაში ორჯონიკიძე არ ყოფილა მე მგონი რა. და ამ პროპაგანდონებს სუსის ქვედანაყოფს, რომელიც ტონა ფულს იღებს რეკლამაციებისთვის. ჩემი აზრით, მარტო აი ამ გნიდებს კი არ უნდა დაეწესოთ ისინი, რა ქვია, სანქციები და მაგაზე ვმუშაობ, რომ წერილები დავაგზავნო ორგანიზაციის სახელით. გინდა ამერიკის შეერთებული შტატები იქნება, გინდა ნებისმიერ დემოკრატიული საზოგადოების მმართველი რგოლი, ევროპარლამენტიდან დამთავრებული, რომ აი ამ ნინი ბადურაშვილებმა, ამ ქოცებმა, ამ ანრი ჯოხაძეებმა და ამ არსებებმა, მოღალატეებმა, ხო, ვერ შეძლონ საქართველოდან გამოსვლა და დარჩნენ იქ, კაცო. დარჩნენ და უტარონ ის კონცერტები ბიძინა ივანიშვილის შვილებს, ცოლებს, ქოცების ახლობლებს, უტანონ ის ღამის შოუები და ასე შემდეგ. ეს უნდა განხორციელდეს, ეს თუ არ განხორციელდა, ხო? რეჟიმი თავიდან ბოლომდე თუ არ იქნა ხუნდებდადებული თავის მოქმედების არეალში. ჩვენ არაფერი არასოდეს არ გვეშველება. მაშინ დავრჩებით, აი როგორ იცი? აი იმას ეს უნდა და ამას ეს უნდა. ქართველმა ერმა უნდა გააკეთოს დეკლარირება თავისი მდგომარეობის და მოთხოვოს მსოფლიო საზოგადოებას, ცივილურ საზოგადოებას დახმარება რა. всё, გამოსავალს მე ვერ ვხედავ. საქართველოში უნდა შეიქმნას წინააღმდეგობის მოძრაობები. წინააღმდეგობის მოძრაობები და ამ წინააღმდეგობის მოძრაობებში უნდა იყოს იმ პირთა სია, რომლებსაც ამ მოძრაობასთან არ ექნება არანაირი კავშირი, გამომდინარე თავისი წარსულიდან. და ეს უნდა დეკლარირდეს. უნდა იყავდეს ამ მოძრაობას თავისი მართვის კომიტეტი, განსაზღვროს მოქმედების არეალი, განსაზღვროს მოქმედების არეალი და დაიწყოს მოქმედება ქვეყნის განთავისუფლებისთვის. ეს უნდა იყოს პერმანენტული აქციები, ეს უნდა იყოს გაფიცვები, ეს უნდა იყოს გამოსვლები და ისეთი ორგანიზირებული სირცხვილის კორიდორები კი არა, ნაცები რო უკეთებენ ქოცებს და ქოცების ოჯახის წევრებს. ისეთი ორგანიზირებული საპროტესტო კორიდორები უნდა იყოს, რომ ნაცების და ქოცების შვილებს, ცოლებს, ამ მანკიერ ტიპებს საერთოდ ქვეყანაში ცხოვრების სურვილი აღარ უნდა გაუჩნდეთ. ამ შემთხვევაში შეიცვლება რეალობა, სადაც საზოგადოება, რომელსაც მონობაში ამყოფებენ, არ იქნება მისი მონა და დისკომფორტი ექნებათ არსებობის. ღარიბაშვილის შვილი დაცვითაც ვერ უნდა დადიოდეს იმ სპორტ დარბაზებში და იმაში. ამათ პრობლემა კი არა აქვთ, რომ. სახლში იყიდონ ესენი სავარჯიშოები და ივარჯიშონ. არა, ამათ უნდათ ბოლოს უჩნდებათ სურვილი სოციალური თანაცხოვრების. აი ამის საშუალება არ უნდა მისცეს ქართველმა ერმა. საშუალება ბრუტალურად კი არა, მორალურად არ უნდა მისცეს საშუალება. და როდესაც ანუ ამას მივაღწევთ, მიზანი მიღწეულია, იმიტომ ვერც ერთი ტირანი სინამდვილეში ვერ უძლებს ასეთ დატვირთვას. ვერც ერთი ტირანი ვერ ეგუება აი ესეთი სოციალური ჰაერის შეზღუდვას. აი მე ამას ვერ უყურებ. არადა მინდა რომ მე ამას ვხედავდე ყოველდღიურად, რომ ჩვენ ამას მივაღწიეთ. ჩვენ შევკარით ის ერთობა და ჩვენ შევკარით ის თანხმობა და სადაც ეხლა უყურებ, რომ ყველა აქციაზე, ყველა იმაზე ნაციონალური მოძრაობაა წამოწეული, რაც ჩემ ყლეთ მინდა, ბიჭო, ნანუკა ჟორჟოლიანის ნაყიდი ხაჭაპური, როცა ჩემი ქვეყნის გადარჩენაზე არის ლაპარაკი რა. დედამისის ტრაქში არ უნდა გავთხარო ეს ნანულა ჟორჟოლიანი იქნება თუ სხვა ეგრეთ წოდებული მოხოდილი ქოცი, რომელიც კიდე ცდილობს მისი პოლიტიკურ ინტერესებში გამომიყვანოს რა და გამომიყენოს რა. მე ამისთვის ვბრძოლობ, მე ამისთვის ვშრომობ, მე ამისთვის მინდა ის წარმატება, რომ მე არ დაუშვა, მე არ მივცე არავის საშუალება ჩემი გამოყენების და თუ ისე ვის დამემართა, რაც მჭირდა 9 წლის უკან თუ 12 წლის უკან შესაკრებთა გადაადგილებით რამე არსებითი ჯამი შეიცვლება? და ჩამდგრები აქედან, ეგენი ხაჭაპურს და ლობიანს ყიდულობენ და იქეთ იმედის ტელევიზია აშუქებს ნარკომანები როგორ მოდიან აქციაზე და ეგენი ძველი ბიჭებით ანგაჟირებენ და მარაზმის სანახავი რა და როგორი მძიმეა რა უყუროს ქართველ ემიგრანტისთვის, როგორი ძნელია უყუროს იმას, რომ როგონია საღაცა რომ მაინც მის ენაზე რო ლაპარაკობენ, ის საქართველო რომ გაღრწნილებაში ასე მონაგავებული, გათახსირებული და ჩაძირული მიდის. და ხდება რა. უკანასკნელ იმედსაც რო უკლავენ მართლა ამ საზოგადოებას. იმედის ტელევიზია იმედს არ ქმნის, იმედის ტელევიზია არის ბოროტების ორგანიზაცია. და ამათი ბრძოლები აი იწვევს იმ 2 800 000 კაცის ცნობიერების მოსპობას. რომელიც განდევნილი იქნა ქვეყნიდან. იმედსაც უკლავენ, უკანასკნელ იმედსაც სამშობლოში დაბრუნების. ქართველ კაცს რა, ოღონდ აქ არ ჩამოხვიდეთ და სადაც ახართ იქ იყავით და იქ გზავნეთ და იქ გვარჩინეთ და იქ ოღონდ აქ არ დაბრუნდეთ რა. აქ თქვენთვის ადგილი არ არის. ბოლოს ეტყობა ჩამოასახლებენ რა ჩინეთის ერთ-ერთ სოფელს 12, 13, 15 მილიონი ცხოვრობს. იქ კაცი არა პრობლემა კი არაა, საქართველოს ტერიტორია დაიტავს ამას და დაჯდებიან სათავეში და მართავენ ამას და ექნება ჩინური მმართველობა აი სოციალური არა ოღონ რა, ტირანიული და ეს იქნება და ეგ იქნება რა. აი ესე იქნება რა. აი აქეთკენ მიდის ეს პროცესები და აქეთკენ მიდის ეს ყველაფერი და ნუ საბოლოო ჯამში მივიღებთ იმ შედეგს, რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავითაო, რო არის ნათქვამი, ტყუილი კი არ არის კაცი ნათქვამი. ვინც უყურებდა ამ ვიდეო ბლოგს, ვინც ხედავდით ამას, ვინც ვისაც ჰქონდათ იმის განცდა, რომ ამ ვიდეო ლაივიდან სიმართლე იყო ნათქვამი, ხო, გამოიწერეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით ეს სოციალური არხი, YouTube არხი, ჩემი არხი და გააზიარეთ. უფრო გამოიწერეთ ეს არხი. რაც უფრო ბევრი გამოიწერს, ბევრი მოусმენს სიმართლეს, მით უფრო დამარცხდებიან ქოცები და სხვადასხვა ტირანები რა მათთან ერთად. მით უფრო მიეწოდება ხალხს სიმართლე, მით უფრო მომწიფდება მის გონებაში აზრი, რომ გადარჩენის კომიტეტი ამ ქვეყანაში რა შესაქმნელია და ეს საზოგადოება და ეს მოძრაობა დასაწყებია გადარჩენისთვის რა. და უნდა მოხდეს ზუსტად ეს, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ქართველ კაცს, ქართველ ერს, ქართულ საზოგადოებას არ გააჩნია. აი ეს არის ჩვენი ყოფა. ამიტომ შემომიერთდით, გავაძლიეროთ ერთმანეთი, გვქონდეს ჩვენ იმის განცდა, რომ ჩვენ ერთმანეთის გვერდზე ვდგავართ ხელისუფლების გარეშე, რაღაცა ქვეანგარების გარეშე ვიყოთ ერთმანეთთან და გვქონდეს ერთმანეთის სიყვარული და არა ხელისუფლების სიყვარული და არა მთავრობის სიყვარული. ის რელიგიურადაც და მართლმადიდებლური მორალით ის დაგმობილი არის, რომ. ხელისუფლების მოყვარული იყოს კაცი. კაცი არ უნდა იყოს ხელისუფლების და ძალაუფლების მოყვარული. არა, მაგი ცოდვა არის. უფალთანაც და კაცთანაც. კაცს უნდა უყვარდეს, ადამიანს უნდა უყვარდეს ადამიანი. უნდა უყვარდეს არა ისეთი გაგებით, ისეთი გაღრწნილი გაგებით, არამედ სიყვარული უნდა ქონდეს მოყვასის. აი ამის თქმა მინდოდა მე სულად. დანარჩენი ახლა ნებისმიერი თქვენგანის გადასაწყვეტია იქნებით იცხოვრებთ ზიზღში თუ იქნებით სიყვარულში რა. მაგ არჩევანს კაცი აკეთებს, ღმერთმა მისცა მას თავისუფალი ბუნება, მაგაში ვერც ერთი ხელისუფლება და ვერც ერთი მთავრობა ვერ ჩაგერევათ. შენ ან მიიღებ ცუდს, ან არ მიიღებ ბოროტს.